ფსალმუნი 25 დავითისა. მისაჯე მე უფალო, რამე თუ მე უმანკოებითა ჩემითა ვიდოდე და უფალსა ვესევდ, რაითა არა მოუძლურდე. გამომცადე მე, უფალო, და განმცადე მე, გამოახურვენ თირკმელნი ჩემნი და გული ჩემი, რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩემთა არს, და სათნო ვეყავ მე ჭეშმარიტებასა შენსა, არა დავჯედ მე კრებულსა თანაამოებისასა და უსჯულოთა თანა მე არა შევიდე. მე მოვიძულე კრებული უკეთურთაი და უღრთოთა თანა მე არ დავჯდე. დავიბანნენ უბრალოებით ხელნი ჩემნი და გარე მოვადგე საკურთხეველსა შენსა, უფალო. სმენად ჩემ და ხმა იქებისა შენისაი და მითხრობად ყოველი საკვირველებაი შენი. უფალო, შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისაი და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი. ნუ წარსწყმედ უღრთოთა თანა სულსა ჩემსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩემსა, რომელთა ხელნი მათნი უსჯულოებასა შინა არიან, მარჯვენაი მათი აღივსო ქრთამითა, ხოლო მე უმანკოებითა ჩემითა ვიდოდე. მიხსენ მე, უფალო, და მიწყალე მე, ფერხი ჩემი დადგა სიწრფოებით, ეკლესიასა შინა გაკურთხო შენ, უფალო. ამინ.